ჩვენ ვიდეოების გადაღებაში გვეხმარება USA to Georgia და ფორდილერი. ვისაც იარაღი აინტერესებს, გვაქვს ესეთი არხი, ძირითად იარაღის განხილვა ზურაბ კვანჭახაძე 1600 ვიდეო დევს 29300 გამომწერია. აქ არის მარტო იარაღი. გვაქვს კიდევ აი ესეთი არხი TikTok-ის იარაღის განხილვა ზურაბ კვანჭი, იარაღის განხილვა ქართულად. გამარჯობათ, მეგობრებო, არხი გამწერება კარგო ხარ. გამარჯობათ. ერთი სასარგებლო ვიდეო ჩავწეროთ. აბა. ეხლა ზამთარია, სიცივეებია. ვიცი. ზოგი მთელი ზამთარით ბილღუმელთან ატარის, მაგრამ ვინც გარეთ დადიხარ და გარეთ მოძრაობა გიწევთ? ნადირობის პირობებში. მე ჯარში ცად ვიყავი? ჩიდა. შორეულ აღმოსავლეთში. ჩიტის იქითაც ვიყავი, кайხა. ამიტომ მე გვასწავლეს ეგეთი რაღაცეები, როგორ გათბეთ თოვლში, ან დიდ ყინვაში რა. ნუ სიცივე თუ დაგერიეთ. ბატონო დავით. როცა გცივა რა უნდა გააკეთო? ცოცხლიდან. საშუალება არ არის? გირბინო. თუ სირბილის საშუალებას არ არის? იდგე. აი ხო დგეხარა რა, აი ჩასაფრებაში ხართ. ან ნადირობთ, ან ბოლო-ბოლო იმებს აყიდით, რა ქვია, ღვეზელებს აყიდით ყინვაში. მოკლედ არა აქვს მნიშვნელობა, დგეხართ ერთ ადგილზე და გცივოთ. გაიგე ბატონო დავით. ადამიანი თბილი რატოა? იმიტომ რომ შეგნით სისხლი აქვს. ერე სისხლს რა ათმობს? ორგავი კალი. აი გეტყვი. ჰაერს ხო სუნთქავთ? მე. ჰაერში არის აზოტი, ჟანგბადიც არის. ჟანგბადი ფილტრებში იწვება და სითბოს გამოყოფს გამიგე თვითონ ჟანგბადი. ამიტომ მობილიზება რო გააკეთო, არა გათბობის ამბავში მობილიზება რო გააკეთო, უნდა ეცადო რომ შენი ორგანიზმიდან აიღოს სითბო. გამიგე? სითბო როგორღაც შიგნიდან უნდა გამოიყვანო ზედაპირზე, რომ გათბე. ამისთვის შეგიძლიათ ირბინოთ, ხელები იქნიო და ასე შემდეგ. თუ მაგის საშუალება არ არის, დგეხართ რა. სამხედროს გაჩვენებთ, სამ მეთოდს როგორ გათბეთ და მე უკვე რავი თქვენზეა დამოგიდგენთ. ზოგი კიდე იცი როგორ შვება? აბა როგორ შვება? აი ვიღაც კაცი, ვიღაცას უხას ნახავზე ეხუტება? რატო ეგეც? ვიღაც კაცი ავიდა ევერესტზე შორტებით. კაცი კი არა, ხეცი ყოფილი შობილზე. ლოცვით ანუ იდენდა ოფლს. ლოცვით? და რა ჯიშიც იყო, რომელ ღმერთს ეხოწებოდა? არ ვიცი. მაგრამ ლოცვით ანუ ასწავლიდა დაჭი, გიჟი იყო. არ ვიცი. მე ახლა ეგეთი შელოცვები არ ვიცი. მოკლედ ბატონო დავთ უყურე ხელები. ემიყურე. მუშს აკეთებ. იჭერეს. და ნახე რა. ჰა? უყურე, მუშტი გააკეთე, მაგრამ მოუჭირე. მე. კისერია ესე გააკეთე, როგორც მე მაგ. და დაძაბე ყველა კუნთი, ფეხებიც. სულ ყველაფერი კისერი დაძაბე. შეისუნთქე. აი. დაძაბე და გამოუშტე ხელები გამოოდო. მთელი ორგანიზმი მოოდო. ანუ რას აკეთებთ? უყურე, მუშტებს აკეთებთ, გეხარ და მთელი ტანით იძაბებით. ყველა კუნთს აძაბოთ. ჰაერს შიგნით ისუნთქავთ. აი ესე და გამოუშვებთ. ამას აკეთებთ 10-15 წუთის განმავლობაში. დაიღე. ეხლა ხო გიყურებთ არა, შეგიძლიათ სახშიც ცადოთ. ნახავთ რა მოხდება რა? სახეციო ზოგან. არა, საერთოდ ვიძახი ეხლა რომ გამოხვიდე აივანზე ეგეც შეგიძლია. გათბებით რა. ამიტომ კუნთები რო იკუმშება და მე დუნდება ჰაერი როცა შიგნით არის. ორგანიზმი თბება. არის კიდე მეორე მეთოდი. ანუ ესე დადგებით და უკან გადაიხრებით რაც შეიძლება. მუშტებს ისევ კრავთ ესე. უკან იხრებით რაც შეიძლება. აი სადამდე შეძლებთ გადახრას რა. აი შეისუნთქავთ ესე. და წინ წამოიწევით და ჰაერს გამოუშვებთ ხელებს. რამის გადავარდი? ეხლა ეს რას აკეთებს? იგივეა რომ მთელი ორგანიზმი დაძაბოთ, ოღონდ უკან რო იხრებით და მუშტების შეკრული გაქვთ. წინა კუნთებიც იჭიმება და უკანა კუნთებიც, ანუ სხეულის ყველა კუნთი მოძრაობაში მოდის. თუ გინდათ სახის კუნთიც მოიყვანოთ, არ გეთავარდე. თუ გინდათ გაიგეთ. ესეც 10-15 წუთის
განმავლობაში და გააკეთოთ. ხო, გაგწოდა წელი. გასწორდა, არა, ნუ როცა გცივა, ეგ აუცილებლად გაგათხოვთ რა. და არის კიდე მესამე მეთოდი ხელები, ბატონო დავით. მიიდებ აი მასე ფილტრზე. ფილტრზე. და შეიზუნთქავ და მთელი ძალით ხელებს მიაწექი ფილტრებზე. თან შეისუნ, თან მიაწექი. უყურე? აწვევით შეიზუნთქეთ გაუშვიხეთ. ჰაერი გამოვშვი. მერე კიდე. მიიდებ, მიაწვევით, შეისუნთქეთ ჰაერი. დიდხანს არ გაჭირო. ეს გააკეთეთ პირდაპირ, აი კისრიდან დაგივლით სითბო. ეხლა მარტო ამ მეთოდების იმედზე არ უნდა იყოთ, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან დიდხანს მოგიწიოთ თოვლში ყოფნა. ამიტომ თავარი რა არის ბატონო დავით, ტყეში ან სადმე ხართ ადგილზე შეიძლება გაიყინო. თავარია რომ პანიკამ არ მოგიწვას. არ შეგეშინდეს. თუ შეგეშინდეთ ეს მეთოდი კი არის ცეცხლოგენთო შეიძლება პანიკაში თუ ჩავარდეთ, მაგაზე უარესი რაღაცა დაგემართოთ. ამიტომ რამხელა თოვლი მოგვიდა. ამიტომ ეცადეთ რომ თავში საფარი მოიწყოთ. ბოლომდე მოვთხარ. თავში საფარი თუ ტყიარი. ხეებს შორის შეგიძლიათ ტოტებით, თუ არაფერი არ არის და ესეთი მინდორია. ან კიდე საშუალება არა, შეგიძლიათ თოვლისგან გააკეთოთ. მე ამ ახსე მიდევს ორი ეგეთი ბუნაგის გაკეთება. ერთ კიდე გავაკეთებ, ნუ ღამე რო გაათენოთ. იმიტომ რომ შეხედეთ თოვლი შედგება ფანტელებისგან. ფანტელებს შორის არის ჰაერი. ანუ ჰაერი არის ჩაკეტილი ფანტელს და ფანტელს შორის. მშვენიერი თბოიზოლატორია. ვერ ვთხრი ბოლომდე. იმისი თოვლის თავშესაფრის გაკეთებას გასწავ. კაი რა ბატონო და უთამაშებ რა. შენ გელაპარაკებს კაცო. და იმ ბუნაგში, რასაც გააკეთებთ, ერთი სანთელისო დაანთოთ, ბოლო-ბოლო თქვენი სითბოთი გაცმებით. და კიდე ან სანადიროთ ახარს, ან სადმე. და ეს მეთოდით ისი როგორ გაცმეთ, ასანთიცა გაქვს და ასე შემდეგ. უცებ ღამდება ზამთარში. ეცადეთ რომ მანამდე დაიწყოთ, აი შებინდებას ოდნავ დაიწყებს თუ არა, ამნაირი თავშესაფრის მოწყობას დაახლოებით ჭირდება 2 საათი მაინც. ნორმალურად რომ მოაწყოთ რა. ნუ დაელოდებით დაღამებას, აი მიდიხართ და ფიქრობ რომ ჩავახწევ ან ჩავასწრებ ან რაღაცა მოხდება. არა, მაგას ჯობია გაჩერდე, თავშესაფარი გააკეთო, ღამე დარჩი. არაფერი ისეთი არ მოხდება რა. მაგრამ თუ გადაწყვეტეთ რომ იარო და შემოგაღამდათ ტყეში. ან თაში ხართ, ან თაში საერთოდ უბედურობა უცებ იცვლება იქ ამინდები და უფრო მაგარი ყინვა. თანცივო. თაში ალპური ზონაა თან. ხო, გინდა ალპურ ზონაში რო იყო რაღაც ძალიან საშიშია. კი. ამ თაში კაი ეგ არის რომ ნაპრალების პოვნა შეიძლება და რაღაცა. ყველა ვარიანტში არ უნდა დაელოდო რომ დაგაღამდეს. თუ დაგაღამდა 10 ჯერ უფრო გაგირთულდება საქმე. შეიძლება ვერც მოასწრო, მე სიცივე მითის ძალის წართმევა. ხო და კიდე ყინვაში რა მოხდა. ერთხელ რამის სული განუტევე, ოღონდ მართლა რა. ერთი კითხვა მაქვს. შენი აზრით სიცივე ჯობია თუ სიცხე? სიცხე. აი მენა, აი სიცხეში რო ჩაგვსვანი მე ძალიან ცხელი რო იყო თუ სიცივეში ყინვაში? არა, უყურე 20 გრადუს სიცხეში რო იყო, არაფერი მოგივა. 80 არა, 80 და თუ მოხარშეს და ცეცხლი მოგინთეს, ხო ამბავი, მაგრამ 25 გრადუსი სითბო, აი 40 გრადუსი სითბო. უფრო კაია ვიდრე 20 გრადუსი ყინვა, გამიგე? სითბოთი ვერ მოყდები. სითბო გაუწყლოებას იწვევს, მაგრამ სიცივეს გაუწყლოებას იწვევს. აი ანტარქტიდაზე იმაზე რომ მიდიოდნენ მოგზაურები. რო სუნთქავ, რო ამოისუნთქავ. კარგავ იმას, რა ქვია. სითხეს კარგავ. თუ წყალი არა გაქვს, დაგერხევ. თოვლის ჭამა თუ დაიწყე, რომ სითხე აღიდგინო. ეს არის გამოხდილი წყალი. ამის ჭამას დაიწყე, ჯერ ორგანიზმს გაიცეთ, მერე გამოხდილი წყალს არანაირი მინერალები არ აქვს. ანუ არ მოგცემთ არაფერს, რაც ორგანიზმმა ჭირდება. ამიტომ წყალი დაქონდათ თან. ეგრე არ არის. ეს არის გაჭირვები, შეიძლება პირი გაისოლო, მაგრამ ამითი ვერ გაძღები. თუ გაქვთ ეხლა ცეცხლის დანთების საშუალება, შეგიძლიათ თოვლი გაადნოთ და ან ყავა გახსნათ შიგან ჩაი რაღაცა, იმ ჩაიში თავისი მინერალები არის. აი ისე ცალკე ესეთ მდგომარეობაში თოვლი არაფერს არ მოგცემთ. ანუ რას ვიძახთ? ხო, კილაღამას სული განუტევებთ კი სითბოში ვიჯექი, ვერტფრენში. კაბინაში იყო ჩართული გათობა. არა, სითბოში ორნი ვიყავთ. მე და ოფიცერი. მერე
ჭიტაში ხდება რა. ოფიცერი წავიდა, მე მითხრა რომ ვერტოლეტი დაკეტეო, ვერტფრენიო რა. გვერდზე მუშაობდნენ ტიპები. იცოდი დავიდო. რა. დაკეტა ხო გვერდზე მირვაში. სავარძელში ვჯექით ვიღათ. ეს გათიშა, გათობა, სადაც მე ვიჯექი, წავიდა. ხო რომ იცინი მალე მორჩებიან და მე ჩამეძინა. შემთხვევით იპოვნატიმა ვერტალ დაინახა რა რომ კარები ცოტა ის კლიტი არეთო. ჩაოლიო ბლოკრომით იკეთებოდა და გაყინული. არა, გააღო კარები და გამეღვიძა. რა მინდა თქვა, ყინვამ იცის ჩაძინება. აი შეიძლება რამეს მიეყუდო და იფიქრო რომ ძალიან დაღლილი ვარ და მოდი ცოტას დავისვენებ. სიცივე შეიძლება უკვე ვეღარ იგზნო, მაგრამ მიგეძინოს. მიგეძინავსიო ჩათვალე რომ გაიყიდე რა. ეგ არის ძალიან ცუდი. მოკლედ მეგობრებო, ესე თოვლში მოქცევის რაღაცებს კიდე ჩავიწერთ. აი ეს სამი მეთოდი იცოდეთ, ეს არის ძალიან ადვილი. აი ავტობუსაც ვეცლებოდა შეგაციოთ, ხო? ვიღაცას გიჟი არ ეგონთ მაგას რომ გააკეთეთ, მაგრამ გარანტიას გაძლევთ უეჭველი გათვლებით. გაიგე ბატონო დავით. მუხლამდე ყოფილა თოვლი, შენი ორგანიზმის მართვა უნდა იცოდე. შეიცი. სითბოში მოქცევა. ამითი გამოგემშვიდობეთ მეგობრებო. რავი, დაწერეთ. თუ სხვა რამე მეთოდი იცის, მე კიდევ ვიცი რაღაც მეთოდები. ეგ მერე ვიდეოში ჩავწეროთ, კაი? ვიდეო არა ეს. ეს ვიდეოა, მაგრამ 10 წუთიანი ვიდეოები ჩავწეროთ. ეხლა ხო არ მოუყვებით რა კაცო. ხალხი ცოდვა მე ხან უკვე. კარგად ზანდებოდეთ. შემდეგ ვიდეო. წამო ეხლა ქოხში. გუმელთან დახსვა.